gadavas kami ar damidges, akma pekhze vidge me. Chven dagitsa. Rakma unda, madloba. Mogesalmebit, bichebo, qoltvis zalyan mikharia tken. Modi akhlos chemta ra. Amomartit es mikrofonebi. Chven mikharia khome iset tvili dakhvedra itsi. Lasha. Sezonis pirveli dghe gainatsile khepa rogorme. Sezonis pirveli dghia da თქვენ ხართ ჩვენთან ერთად. ამიტომ გამოვხატავთ ჩვენს თქვენდამე პატივისცემას, ქართული სიმღერისადმი პატივისცემას. Ძალიან მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ აქ ხართ, იმიტომ რომ მე დიდი თაყვანისმცემელი ვარ თქვენი სიმღერების და თქვენი მუსიკის. Და ხო მოისმინეთ, ხო ყოველწოლიანები ხართ, მაგრამ რაღაცა კიდე სხვა შეგიძლია მოიფიქრო, ოქროს ქორწილი, ვერცხლის ქორწილი, რა არა, რა წინა არა, სხვებს ვეხმარებით ხოლმე სერენადების მღერა რა. თქვენი გარგა გიჭირდებათ, ხო? აი ესეთი ექსპრონტი ქართველმა ბიჭებმა არ უნდა დაკარგონ და აი ესეთი ექსპრონტს მივესალმები თქვენ გენაცვალეთ, დიდხანს ერთად ყოფნას უსურვებ. გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა და მოდით გადავიდეთ ახლა საქმეზე, ვიცი რომ იყავით ლევილში. Tiah, tiah. Minda rom moklet momi qoit am levelshi mogzaurobis shesakheb da tken daitqe. Davitsqe pikedan rom pirveli riks madloba minda gadaukhado sakartvelos kulturis sportsa da akhaldazdobis saministros imitom rom arachveulebrivi tsamoqeba dafunzda festivali levelis festivali levelshi kartvel mitsaze qovel tselitsas chatardeba arachveulebrivi festivali sadats monatsileobas khebuloben ცნობილი ანსამბლები, ასევე უცნობებიც, მაგრამ საერთო ჯამში ეს ფაქტი ემსახურება იმას, რომ იმ ემიგრანტებს, ვინც ცხოვრობს საფრანგეთში და არა მარტო მათ, ზოგადად ყველას, მიეცეს საშუალება მოისმინოს ქართული ფოლკლორი, ქართული ქალაქური სიმღერა, გემოვნებიანი მუსიკა და მეტი პოპულარიზაცია გაეწიოს ქართულ კულტურას ზოგადად. ასევე ნეკაი ჩვენთან ერთად და არაჩვეულებრივი საღამო გამოვიდა. ძალიან დიდი მადლობა ნეკას, ასევე რომ გაგვილამაზა ის დღე და რაღაც განსაკუთრებული პროგრამა ჰქონდა შერჩეული მსმენელისთვის და საპასუხისმგებლო იყო. ძირითადად იყო გიტარა, აკაპელები და რომანსული ტიპის საღამო. აა, რა კაია. და ძალიან ისიამოვნა სვენამა ჩვენც, რა თქმა უნდა, და მე იმედი მაქვს, რომ მომავალ წელსაც მოხვდებით. აუცილებლად, უნდა მეკითხა ეგ მომავალი, გექნებათ ალბათ დაგეგმილი. ისე ზოგადად როგორი ზაფხული ქონდათ? ძალიან დატვირთული. საოცარ დატვირთული ესეთი. ბევრი მოგზაურეთ? კონცერტები კი მოგზაურეთ, ფაქტობრივად ყოველდღურად ვიწევდა გასვლა სხვადასხვა კუთხეებში. აი აქედანაც ახლა კახეთში მივიჩქარით, ხონის მოვასწარით მოკლედ თქვენი მოყანა. არა, რაღაცაა საშემოდგომო სეზონი, გვინდა გავხსნათ კონცერტით, ან დათუნა სიბილაძესთან ერთად გაიმართება კონცერტი ჩვენი. სადა მიხარით ხო იცი რომ მოვა? 8 სექტემბერს ვარდების მოედანზე, ტერასა რესპუბლიკაში 20 საათზე ველოდებით ყველას თქვენ. აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. მინდა რომ ისე არ გაგიშვებთ, რა თქმა უნდა, სიმღერის გარეშე. მოდი მიავდგები ეხა და შენ დაჯექი, იმიტომ რომ რა ვიცი თუ ისე დავდგები. ჩვენ ამდგები საერთოდ. აქ ვიქნები თქვენთან ერთად, რა შეასრულებთ? შეგისრულებთ ბაიაც. გნახე შემიყვარდი, ესე ქვია ამ სიმღერას, რომელიც რაღაც ისე ექსპრონტად შეიქმნა. თეონა კონტრიძემ მოგვასმენინა ეს სიმღერა და შემდეგ ქეთი გაბისიანმა გააკეთა ვერსია. ძველი თბილისური სიმღერა, რომლის ავტორია არ ვიცით სამწუხაროდ. აჰა. და შემდეგ ქეთიმ გააკეთა ვერსია. შემდეგ დამკვირდა ტექსტის დამატება და გია ჯოხაძეს ეკუთვნის ეს კოლექტიური და არანჟირება ზაზახუბუგელაშვილზე და რომა გიორგაძემ ჩაწერა და ასე რომ მოკლედ ძალიან დიდი გუნდი ისეთი გვარები დაასახელეთ რომ ეჭვი არ მეპარება რომ საუკეთესო იქნება და მინდა რომ ისიამოვნოთ მეგობრებო თეატრალური სკვარტეტი გვარი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ესაა, იმიტომ რომ ყველა გიცნობთ. კარგ სეზონს გისურვებთ. თეატრალური სკვარტეტი და